დილა მშვიდობისა საქართველო. დღეს 1 თებერვალია, სამშაბათი და დილის სიახლეებით და საუკეთესო განწყობით გიორგი ქორქია და მე ანა კოშაძე მოგესალმებით. დილა მშვიდობისა. სამეზობლო ურთიერთობებს სპეციალური კანონები არეგულირებენ. რა ხდება მაშინ, როცა ერთი მეზობლის ქმედებები მეორე მეზობელს ნორმალური ცხოვრების საშუალებას არ აძლევს? უნდა ითმინონ თუ არა მეზობლისგან გამომავალი ხმაური და სად გადის ზღვარი თმენის ვალდებულებასა და მეზობლის უფლებებს შორის? თემაზე თამარ კერძაია ისაუბრებს გადაცემის მესამე ბლოკში. ასევე ძალიან ხშირად, როდესაც ლაგოდასებს საუბრობთ, ყოველას გვახსენდება მხოლოდ ეროვნული პარკი, რომელიც რა თქმა უნდა საოცარი სანახავია, თუმცა ლაგოდეხის მუნიციპალიტეტში არის უამრავი რამ სანახავი, ბევრმა შესაძლოა არც იცოდეთ ისეთი რაღაცებია სწორედ იქ სანახავი. ამ ყველაფერზე უკვე ვისაუბრეთ ჩვენ სტუმართან ერთად დაახლოებით 40 წუთში. ასევე ნინო მჭედლური ქუთაის სტუმრობს, ფოტო მუზეუმში იქნება ის, სადაც ძალიან საინტერესო გამოფენა გაიმართება, წლის შემაჯამებელი გამოფენა, რომელიც 8 თებერვალს იწყება. ხოლო მეორე ჩართვაში მისი სტუმარი იქნება დათო ლიგლიკაძე და არა მარტო დათო, ასევე ქუთაისელი მომღერლები. იმღერებენ იქნება ქუთაისური ისტორიები, სუფრა, ასე რომ მეტად საინტერესო ჩართვაგველის წინ. ტრადიციული რუბრიკის ფარგლებში კი დღეს კიდევ ერთ ძლიერ და სამაგალითო გოგონას გაგაცნობთ დღევანდელი სიუჟეტის გმირი. ვიკუნა ჩაჩბაია გახლავთ, რომლის ცხოვრებას ტრაგიკულმა შემთხვევამ შეცვალა, მას საკმაოდ ბევრი სირთულის გადალახვა მოუწია იმისთვის, რომ ახალი ცხოვრება დაეწყო. სიუჟეტს გადაცემის ბოლო ბლოკში ვნახავთ ყველა ერთად. სამზარეულოში კი რა თქმა უნდა ლიკა კვარაცხელია იფუსფუსებს, ვეგეტარიანული მენიუ იქნება დღეს მისი მთავარი თემა და თეონა თავარტკილაძეც გვესტუმრება, რომელიც უკვე წლებია პესკეტარიანელია და თავის გამოცდილებას გაგვიზიარებს. ძალიან მაინტერესებს პირადად მე როგორი ეს ყველაფერი და როგორი საერთოდ ეგ რას ნიშნავს, ასე რომ გავიგებ. ეს ნიშნავს ვეგეტარიანელები, რომლებიც მიირთმევენ თევზს. ა კორპსტები. თეონას კითხოთ მოდი. როდესაც გვესტუმრება. ახლა კურიერის დროა ჩვენ საქართველოში. მარკა გოცირიძე საერთოდ. შემდეგ დაგიბრუნდებით. დროებით.